Europis ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტმა გამოაცხადა კონკურსი თბილისი 2015-ის მონაწილეთათვის საჭირო სპეცდასაცმლის საუკეთესო დიზაინის გამოვლენის მიზნით და მიიწვია ქართველი დიზაინერები კონკურსში მონაწილეობის მისაღებად. Ატანო ალეკო პირველად ხდება საქართველოში რომ აი ესეთი მასშტაბური ღონისძიება ჩატარდება და პირველად საქართველოში ჩამოიტანენ ოლიმპიური ჩირაღდანს. კონკურსანტები არა მარტო ჩირაღდანსა დაკავშირებით არამედ ფაქტობრივად გამოტანილი იყო ყველა ის სამოსი რომელიც საორგანიზაციო კომიტეტმა უნდა უზრუნველყოს ტექნიკურ დელეგატებს, მსაჯებს, მოხალისეებს, მეჩირაღდნეებს, ჩირაღდნისმცველებს და ასე შემდეგ 14 პოზიციაზე იყო გამოტანილი. Მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს დიზაინერებს, რომლებსაც ეს საკმაოდ წარმატებული ნიმუშები წარმოაჩინეს. მათევალებოდათ გაეთვალისწინებინათ საორგანიზაციო კომიტეტის მოთხოვნები და მხოლოდ ლუქოვსე ფესტივალის ფერები გამოეყენებინათ. Დათუნდა ძალიან მაინტერესებს რატომ გადაწყვიტე მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში. Პირველ რიგში რაღაც თვითონ ყველაფერს რომ ამ სიტუაციას თავი გამოვლინებოთ ძალიან ტენდენციურია მოდაში რაღაც სპორტი. აქედან გამომდინარე ძალიან დამაინტერესა ყოველთვის მაინტერესებდა სპორტული ტანსაცმლის გაკეთება და ერთხელ მაქვს გაკეთებული და ეს ხო მეორე მცდელობა როცა ვიმუშავე ურთულესი პროცესია იმიტომ რომ მილიონი დეტალი რას უნდა აუცილებლად გაითვალისწინო და რა ვიცი ფიქრობ მე ყოფილი ვარ ჩემი ნამუშევრით ეხლა უკვე გადაწყვეტავს კომისია რამდენად რთული არის იმუშაო სპორტულ ტანსაცმლის შექმნაზე ეს საკმაოდ რთულია იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცაა გასათვალისწინებელი მასალა ფერი მოძრაობაში რამდენად გამოსადეგია რა ვიცი საკმაოდ რთულია თან მითუმეტეს თუ არ გაქვს შეხება სპორტთან ცოტა წარმოუდგენელი ამისი კეთება რა მოგიწევს რაღაცები გადახედო ვინ რას აკეთებს რა არის ტენდენცია ფორმაში მე მოცემულობა ფერი არ უნდა დაიგნენ ნუ ძალიან ბევრი საქმეა გამოვლინდა ორი ფინალისტი დათუნა სულიკაშვილი და ლაშა მდინარაძე მათ ესკიზები ჟიურის ალექსი ახლედიანს ავთანდილ ცქვიტინიძეს სოფო ჭყონიას და ბასა ფოცხეშვილს წარუდგინეს ამდენიმე დიზაინერი არ მოვიდა არ მიიღო კონკურსში მონაწილეობა, რადგან მე მგონი ძალიან საპასუხისმგებლო არის აი ესეთი მასშტაბური და ძალიან დიდი ეკიპირების შექმნა. ნამდვილად ეს არის ძალიან დიდი სახე არის, ესე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის ამ დარგში და ესე ძალიან მწუხარო რომ ცოტა დიზაინერმა მიიღო მონაწილეობა. ცხარე დისკუსიის შემდეგ სპეცდასაცმელს ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ისთვის დათუნა სულიკაშვილი და ლაშა მდინარაძე შექმნიან.